თბილისის საკრებულოდან ზუგდიდის საკრებულოში გადავინაცვლოთ. ზუგდიდის საკრებულო ქალაქის 2011 წლის ბიუჯეტის დამტკიცებას ამ დრომდე ვერ ახერხებს. საკრებულოს წევრი თავისუფალი დემოკრატებიდან გია ალასანია ვარაუდობს, რომ ადგილობრივი ბიუჯეტის განხილვა შესაძლოა წლის ბოლომდე ვერ მოესწროს, რადგან საკანონმდებლო ორგანოს წევრთა უმრავლესობა მის შინაარს არ იცნობს. რაიონის მუნიციპალიტეტის გამგეობამ მათ მხოლოდ ელექტრონული და არაბეჭდური ვერსია შესთავაზა. ალასანიას განცხადებით 50 გვერდიანი დოკუმენტის ამობეჭდა აღმასრულებელმა ხელისუფლებამ შრომატევად სამუშაოდ მიიჩნია. რატომ არ ხდება ბიუჯეტის განხილვის პროცესში საზოგადოებისა და მედიის ჩართვა? რატომ მიუბრუნდა და რა ხარვეზების ჩასწორება მოითხოვა საკრებულომ გამგეობისგან და არსებობს თუ არა აღმასრულებელ და საკანონმდებლო ორგანოს შორის დაპირისპირება? ამ თემებზე კომენტარი მაესტროს ჟურნალისტებმა ხუთდღიანი მცდელობის მიუხედავად ვერ მიიღეს. როგორც საკრებულო წევრები არა ვართ ინფორმირებული თუ რა პროცედურები იქნება ბიუჯეტის განხილვასთან დაკავშირებით, ან როდის შევიკრებებით, ნაჩქარევად იქნება მიღებული თუ რამე თუ არ მოგვეწონა ბიუჯეტში, მოხერხდება თუ არა მისი ხელახლა უკან დაბრუნება ახალი ვარიანტის შესადგენად.